მოგესალმებით, გემრიელი ბლოგის მკითხველებო და მაყურებლებო და თქვენს, ვინც პირველად მოხვდით ჩემ სარხზე. გამარჯობა, მე ვარ მედეა, გემრიელი ბლოგის ლეცკუბჯის ავტორი. დღეს მინდა გაგიზიაროთ იმ ნამცვლის რეცეპტი, რომელმაც საოცარი მოწონება დაიმსახურა ბლოგის მკითხველთა მხრიდან და 8 წლის განმავლობაში ვერცერთი კატეგორიის, ვერცერთმა რეცეპტმა ვერ შეძლო მსგავსი რეიტინგის გამეორება. ეს გახლავთ უგემრიელესი ნამცხვარი პრაღა, რომელიც საკმაოდ მარტივად მზადდება, არ სჭირდება რაიმე განსაკუთრებული და ზვირადღირებული ინგრედიენტი და საბოლოოდ შედეგი არის ძალიან გემრიელი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა მკითხველმა მოამზადა, დადებითი კომენტარებიც გაუზიარა სხვა მკითხველებს, მაინც არის ხოლმე გარკვეული კითხვები ამა თუ იმ ინგრედიენტის რაოდენობასთან დაკავშირებით და გადავწყვიტე, რომ გამომდინარე თქვენი ასეთი ინტერესზე ჩამეწერა მომზადების ვიდეო იმისათვის, რომ უფრო მეტად მარტივი და თვალსაჩინო აღსაქმელი ყოფილიყო მომზადების პროცესი. მინდა აღვნიშნო, რომ ეს რეცეპტი არის ბებია ჩემის ახალგაზრდობის ბლოკნოტიდან და რაღაცნაირად განსაკუთრებულად მიყვარს ამიტომ ეს ნამცხვარი. ახლა კი გადავიდეთ ინგრედიენტების ჩამონათვალზე და შემდეგ კი უკვე მომზადების პროცესზე. ჯერ ჩამოთავოთ ბისკვიტისთვის საჭირო ინგრედიენტები. დაგვჭირდება 3 კვერცხი, 1.5 ჩაისჭიქა ფქვილი, 1 ჩაისჭიქა შაქარი, 200 გრამი არაჟანი, 2 ჩაისკოვზი კაკაო, 1 ჩაისკოვზი სოდა და 1.5 კილო მოხარშული შესქელებული რძე. ჩვენ ამ რეცეპტში ვიყენებთ ჯამში 1 კილო შესქელებულ რძეს, მოხარშულს. და ყოველთვის არის ხოლმე კითხვა ამასთან დაკავშირებით, რომ უნდა თუ არა ცომშიც მოხარშული შესქელებული რძე და დიახ უნდა. ახლა კი გადავალ კრემის ინგრედიენტებზე. როგორც გითხარით, დაგვჭირდება 2.5 მოხარშული შესქელებული რძის, ასევე დაგვჭირდება 200 გრამი კარაქი, 1 სუფრის კოვზი კაკაო და 1 ჩაის კოვზი ვანილი. და ბოლოს მინანქრისთვის დაგვჭირდება 5 სუფრის კოვზი კაკაო, 1 ჩაისჭიქა შაქარი, 100 გრამი კარაქი და 5 სუფრის კოვზი რძე. და აქვე აღვნიშნე, რომ ჩაისჭიქაში ვგულისხმობ 250 მილილიტრი მოცულობის ჭიქას. პირველ რიგში კვერცხი და შაქარი დავთქვიფოთ ერთად. და ავთქვიფოთ, უნდა მივიღოთ მოთეთრო ფერის სქელი მასა. ასეთ მასას რომ მივიღებთ, უკვე უნდა დავუმატოთ მოხარშული შესქელებული რძე. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ რომ ჩვეულებრივი მიქსერითაც გააკეთოთ და კვლავ ავთქვიფოთ. აი ასე რომ შეერავა, უკვე უნდა დავუმატოთ არაჟანიც და კვლავ ავთქვიფოთ, უნდა მივიღოთ ერთიანი მასა. ცალკეთაში ერთმანეთს უნდა შევურიოთ მშრალი ინგრედიენტები. უნდა იყოს გაცრილი, მე აქ წინასწარ მაქვს უკვე გაცრილი ფქვილი, კაკაო და სოდა. კარგად მოვურიოთ. ახლა უკვე მშრალი ინგრედიენტები უნდა დავუმატოთ თხევად ინგრედიენტებს. ორ ეტაპად დავუმატებ და ავურიოთ ხელის სათქვებით ან სილიკონის ნიჩბით. Thank you.
ისე რომ შეერევა ერთი ნაწილი დავუმატოთ დარჩენილიც. კარგად ამოვურცხოთ. აი ასეთი ცომი გამოვიდა. ნახეთ სისქეს დააკვირდით. ახლა უნდა გადავიტანოთ 28 სანტიმეტრი დიამეტრის ფორმაში, რომელსაც წინასწარ ჩაუფინეთ საცხობი ქაღალდი და წავსვი კარაკი. გადავიტანოთ ცომი. გავანაწილოთ თანაბრად ფორმაში. ასე. და შევდგათ 180 გრადუსზე გაცხლებულ ღუმელში და ვაცხოთ 25 წუთი. ბისკვიტის ცხობის დრო შეიძლება ვარირებდეს 25-დან 30 წუთამდე, დამოკიდებულია ღუმელზე, ამიტომ შეამოწმეთ ხის წკერი, თუ მშრალი ამოვა მზადა. კრემის მოსამზადებლად აუცილებელია, რომ კარაქი და შესქელებული რძე ორივე იყოს ოთახის ტემპერატურის. კარაქი მოათავსოთ თასში, გავთქვიფოთ დაახლოებით 3-4 წუთი. აი ასე რომ აითქვიფოთ კარაქი, რამდენიმე ეტაპად უნდა დაუმატოთ მოხარშული შესქელებული რძე. კრემი რომ გამოვა, უნდა დავუმატოთ ვანილი და კაკაო. გავთქვიფოთ დაბალი სიჩქარით. გადავიტანოთ ბისკვიტის პირველ ფენაზე. აი ასეთი გამოვიდა 9 კილო შესქელებული რძით. როგორც ხედავთ, სრულიად საკმარისია. გადავანაწილოთ მთელ ზედაპირზე. ახლა გადმოვიტანოთ ზედა ფენა. ასე. მოვარგოთ. ახლა ნამცვარი შევდგათ მაცივარში, იქამდე სანამ მოვამზადებთ შოკოლადის მინანქარს. მინანქრის მოსამზადებლად ყველა ინგრედიენტი მოათავსოთ ქვაბში და ავყრიოთ. დავდგათ დაბალ ცეცხლზე და ვურიოთ განუწყვეტლივ, უნდა მივიყვანოთ ადუღებამდე, თუმცა არ უნდა ავადოღოთ.
დამზადებული მინაკარი უნდა შევაკრილოთ და თან ერთად მოვურიოთ, რომ ერთგვაროვანი მასა შეინარჩუნოს. გაცვიდა ჩვენ ამ მსხვერპლს და ახლა დროა ბოლო ეტაპით დავასრულოთ მისი მომზადება. ჩვენ მომცხარი მზადაა, მეგობრებო, ახლა დავასრულებ მას რამდენიმე საათით მაცივარში და უკვე საბოლოოდ მზად იქნება სერვირებისთვის. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო რეცეპტი. თუ ასე აქთხოთ, რომ გამოხატოთ, მოწონებს გლახზე დაწკაბებით, რადგან ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის და ბლოგის განვითარებისთვის. ასევე გამოიწერთ არხი იმისათვის, რომ არ გამოგშეთ მომდევნო ვიდეო რეცეპტები, რადგან ძალიან საინტერესო და განსხვავებული რეცეპტები გელოდებათ. დღესაც სულ ეს იყო, მე გემჯდებით მომდევნო ვიდეომდე, გემრიელად მიირთვით და არ დაგავწყდეთ ფოტოების გაზიარება, რადგან ეს ყოველთვის ძალიან ძალიან მახარებს.